მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა გირჩიოთ ეს პატარა პროექტორი და განახებთ როგორი არის. ის არის ძალიან მსუბუქი, ძალიან ლამაზი და ძალიან პატარა და გამოსადეგარი. სხვათა შორის Android-იც არის. ასე პულტია. შეგვიძლია გადავთოთ. აი მან შეგვიძლია ის მაუსს თავს მართოთ რაღაცა, რაღაც პლუს მინუსები. ეს არის მთავარი. პატარა, ნახეთ რა პატარაა. აი ეგ არის გამაგრილებელი სისტემა. ეს არის აი ეგ არის ის კი არა მიკროფონი, ის ნაუშნიკის, ეს არის HDMI და PlayStation-ზე შემიძლია კარგად ვითამაშო ეს. ესე რომ სტარტების გაფუჭება რამე, ესა USB და ესა დენ შესაერთებელი. აი ეს. ეს უნდა შევაერთოთ აქ. აი შევაერთე. ო გამოვართო რა თმინდა ამის შეერთება ჯერ რა დროისა. ხო 3 2 1. აქ ვერ დავაყენებ და ცოტა ხანი ახლა შეგიძლიათ მოვაპატიოთ, მაგრამ აი ესეთი არის, ნახეთ. ყველანაირი აპი და რაღაცები აქვს, ანუ Android-ია თქო, როგორც გითხარით. აი ესეთია. აპს, აი კარგად მივაახლოვე, იმიტომ რომ კარგად არ ჩანს. ვა, თან მაგარი რაღაც არის. აი ესეთი რაღაცა YouTube-ზე რაღაცებზე. შევედით YouTube-ზე. მე რა თმინდა, რა თმინდა. Watch Q-ს ან სტუმრად უყუროთ. შევიდეთ ზებნაში და ჩავწეროთ დათო 900. უკვე მიწერია. T O O სად არის? O O 900. უნდა შევწეროთ 900. ცხრა რა თმინდა 100. 100, 900. მე ხა მოვაკეთებ ჩემს იმას search დავაჭიროთ, აი. დათო 900, ეს არის ჩემი არხი და subscribe. ჩამოვარდ. აუ, ჩამერთო ჩემი. ჩამერთო მოვაპატიეთ. რაღაცა ვერ გავთვალე და ალბათ ჩაირთო შეიძლება. აუ, რეგისტრაციის გავაჭირება. კარგია, ყველას გირჩევთ შეიძინეთ. პუტი დამივარდა რა ჭკვიანი ვარ. და გავთიშოთ. დავაჭირე გათიშვის ღირს, მაგრამ აქ გვეუბნება რომ მაინც გირჩევთ გინდათ გათიშვა თუ არაო და რო დავაჭერ მე ოკს, მხოლოდ მაშინ გაითიშება. აბა კარგად, ძალიან მაგარია და დაასუბსკრაიბეთ და დაალაიქეთ ვიდეო. და შემდეგ ვიდეოში თუ გინდათ კიდე ესეთი მაგარი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და ქეფქუთის მეშვეობით კიდევ გადავიღოთ ესეთი მაგარი ვიდეოები. აბა კარგად.